ჩვენ თამიდოებში აგიხსენთ რა არის ბაინარი კოდი ან ორბიტის სისტემა და როგორ შეგიძლიათ წაიკითხოთ ის დაახლოებით ერთ წუთში. თუ არ იცით რას ნიშნავს ეს კოდი, შეიძლება ფიქრობთ რომ ძალიან რთულია, მაგრამ საპირისპიროდ თუ იცით პრინციპები როგორ შეგიძლიათ ამ კოდის გამოყენება, ეს ძალიან ადვილია. პირველ რიგში აგიხსენთ რომ ორბიტის სისტემა მუშაობს შემდეგნაირად, ნოლიანებს და ერთიანებს იყენებს, რადგან კომპიუტერს მხოლოდ ეს ენა ესმის და როგორ წავიკითხოთ. Bir örnekçe orbit sistema iki tıkla marjinden marşkını mı anı? Akidan tıkla da marşkını modis. Da obrolt ormak deva rodisas gad modis görce. Sati tavu intervalde. Magal da tavu zarot erstiyans. Esit tıkla erstiyani, erstiyan erstiyans nişnaus tam şom tıkhoşi. Şem de ges ormak deva es oriyans nişnaus. Kide ormak deva otkhiyani da otkhiyan ç ormak deva da ruyani. Asarub gava gzelot. Kide versi da umatep. Şem de gikneba tekusmeti. Şem de gikneba otsa torbeti. Magalitsat ak tu 0-s chavzer da akats 0-s chavzer. Shegule gadavtvalt, es aris 1, 2, 4, shemdeg modis 8, romelis agar arseobs, an 0-ia, magram shemdegi mains or magdeba, ru shemdeg modis 16. An 16 la miumatot 4, shemdeg 2 da 1 da is ikneba 23. Da shegule shemozmodis da vokopiro, da vokopirot. Decimal არის უბრალოდ 10-ბიტი სისტემა, რაშიც გადაყავს 2-ბიტი კოდი. როგორც ხედავთ, არის 23. იმის გამო, რაც აღვნიშნე. ახლიდან დავწერ გამოტოვებებით, ამას წავშლი. და დაბლა დავწერ თითოეული რას ნიშნავს. დავიწყოთ აქედან. Ну, პირველი არის 1, შემდეგ მოდის 2, შემდეგ მოდის 4, შემდეგ არაფერი, შემდეგ 16. და კიდევ არაფერი. მარჯვნიდან მარცხნივ როდესაც მოვდივარ, ყოველ შემდეგ ჯერზე რიცხვი 2 მაგდება, თუ 0 წერია. იმის მაგერ არაფერი არ იწერება, მაგრამ იმის შემდეგი იმის მიხედვით 2 მაგდება, იმის ადგილას რაც იქნებოდა. ანუ აქ იქნებოდა 8. Da შემდეგი არის უბრალოდ 16, რადგან 8 გაორმაგებული არის 16. Და 16 მივუმატოთ 4 არის 20, 20 მივუმატოთ 3 არის 23 და მაგითო მივიღეთ 23. Სულ ეს არის ორობიტი სისტემა. Ალბათ მიხვდებით რამდენად ადვილია, როდესაც იცით პრინციპები როგორ მუშაობს. Მადლობა ყურადღებისთვის, თუ მოგეწონთ ეს ვიდეო და ესეთ ტიპის ვიდეოები გაინტერესებთ, დააკომენტარეთ და ვიცები გავაგრძელო მსგავსების დადება. Აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.